რატომ ინიშნება ტეხვის კომპიუტერული დიაგნოსტიკა ლიმფოვენური უკმარისობის დროს, ვარიკოზის დროს, ლიმფოსტაზის დროს? რატომ გეუნებათ ანგიოლოგი, რომ გამოიკვლიეთ ტერფი? მთავარი მიზეზი ის არის, რომ ძალიან ხშირად თანმხვედრია ტერფის გარკვეული პათოლოგიები, სასიარულო ღერძის დარღვევა, მაქსიმალური ზეწოლის უბნების დარღვევა. ამ შემთხვევაში ინდივიდუალური სამკურნალო საკორექციო ღაბაში ძირითად მკურნალობასთან ერთად, რომელსაც ანგიოლოგი გინიშნავთ, აუცილებელია რესორული და ტუმბოს ფუნქციის გაძლიერებისთვის, რომ მოიხსნას ჩივილები, როგორიც არის მძიმე ფეხის სინდრომი, სწრაფი დაღლა დატვირთვისას, შეშუპების შემცირება, ვინაიდან ინდივიდუალური ღაბაში აძლიერებს უკუდინებას. სხვადასხვა სახეობის არის, სხვადასხვა პათოლოგიების დროს და კიდევ ხშირად ისმის კითხვა, რაში ჩავდო სახლში, ვინაიდან ქალბატონებში ეს უფრო გამოხატულია და ძირითადად.